გუშინდელ ვიდეოზე გამომეხმაურა ორივე მხარე, ლაბაძეც და გიორგი ბარაბაძეც. ლაბაძეს თვითონ ეს პოსტი, როდესაც ედო, ახლაც უდევს ალბათ. და იქ რო ვუკომენტარებდი, არ მიპასუხა 1 2 3 4 5 კომენტარი დავუწერე პოსტზე. არც ერთზე არ მიპასუხა და დამბლოკა იმ დღეს, როდესაც პოსტი დადო. და მე მეორე დღეს ვიდეო რო გადავიღე, დილის 8 საათზე დაიწყო მოწერა პირადში, რომ რატო არ დამპატიჟაო. ანუ თვითონ ადამიანმა კომენტარებზე არ მიპასუხა და დამბლოკა და მე თურმე უნდა დამეპატიჟებინა და ეთერში გველაპარაკა იმაზე, რაც დაწერა. ძალიან არათანმიმდევრულია. და გიორგიმ რაზე მომწერა, რომ იქ სადაც მე ვლაპარაკობ ჰუმანურობაზე, რომ შემთხვევით მსმენელმა არ იფიქროს, რომ მე ვაკეთებ გიორგის სიტყვების ინტერპრეტაციას. მე მგონი მსმენელი ისედაც მიხვდა, მაგრამ გიორგიმ მთხოვა, რომ ეს დამეზუსტებინა. ეს იყო ჩემი რა დავარქვა ამას ეს პოზიციაზე, ჩემი გადმოსახედი, ასე ვთქვათ. ჩემი გადმოსახედი იყო, ეს არ იყო მცდელობა, რომ ამეხსნა ან ინტერპრეტაცია მიმეცა გიორგის სიტყვებზე და ის რომ გიორგი რუსულ დისციპლინაში არ გულისხმობდა რამე დადებიც, რომ რუსული დისციპლინა ნიშნავს იმათ, რომ მათ ჰქონდათ პრაგმატული მიზნები და პრაგმატული მიზნებით აყავდათ ტყვეები და არა იმიტომ, რომ რუსული დისციპლინა ჰუმანურობას მოიცავს. კიდევ ერთხელ გავუსვამ ხაზს, მე როდესაც ჰუმანურობაზე ვლაპარაკობდი, არ ვლაპარაკობდი რუსებზე, მე ვლაპარაკობდი აფხაზეთის მკვიდრ მოსახლეობაზე, რომელიც მოღალატე გახდა და იმ ომში რუსეთს დაუდგა, რუსეთის კოლაბორანტი გახდა და რუსეთის მხარეს იბრძოდა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის წინააღმდეგ, მიუხედავად იმისა, რომ მოღალატეები იყვნენ, არსებობს ძალიან ბევრი ისტორია და ადამიანების პირადი გამოცდილება, სადაც კრიტიკულ მომენტებში და საჭირო მომენტებში ჰუმანურობა გამოიჩინეს და ადამიანურად მოიქცნენ. ეს არის ჩემი სიტყვები და ანუ გიორგისთან ამ სიტყვებს ბარაბაძესთან არანაირი კავშირი არ აქვს. ეს ისევ მე დამრჩეს და მე დამიტოვეთ. ნუ მე მგონი ჩემმა მაყურებელმა ეს სწორად გაიგო, ახლა გიორგის ჩემი ვიდეოები არასდროს არ უნახავს მანამდე და შეიძლება ეგონოს, რომ მე რაღაცა ისეთი მაყურებელი მყავს, რომელსაც შეუძლია რომ რამე არასწორად გაიგოს, არ არის ასე. ჩემი მაყურებელი რო ყველაზე აზრზე მოსული მაყურებელია, რაც კი საქართველოში არსებობს, ეს მე ვიცი და ჩვენ აქ ვიცით. და ყველაზე გათვითცნობიერებული როა პოლიტიკურად, ესეც ვიცით ჩვენ თავზე და ესეც იმის დამსახურებაა, რომ დიდი ხანია მყავხართ, ჩემ ვიდეოებს უყურებთ და ამას ისე კი არ ვამბობ, რომ რაღაცა ის ჩემი თავი ვაქო. ანუ ფაქტს ავღნიშნავ. ყველაზე სწორი რაკურსი პოლიტიკაზე, შიდა პოლიტიკაზეც და გეოპოლიტიკაზე და ყველაზე სწორი შეფასებები და ყველაზე სწორი კონტექსტის დაშლა ხდება ჩემს მიერ, ჩემს არხზე. ამიტომ ჩემი მაყურებელი და თან მუდმივი მაყურებელი პოლიტიკურად ყველაზე აზრზე მოსულია, რეგულარული მაყურებელი. და ბატონი გიორგის ნუ შეეშინდება, რომ ჩვენ მას აქ არასწორად გავუგებთ. რუსულ დისციპლინაში მანი გულისხმა
ის რომ რუსები პრაგმატულად იქცეოდნენ და ტყვეებს იმიტომ იყვანდნენ რომ სათავისოდ ჭირდებოდათ და მე ჰუმანურობაზე რომ ვლაპარაკობდი არ ვლაპარაკობდი რუსებზე ვლაპარაკობდი აფხაზეთის მკვიდრ მოსახლეობაზე მოღალატეებზე რომლებშიც პერიოდულად ადამიანობა იღვიძებდა საქართველო იქნება დეოკუპირებული, საქართველოს დეოკუპაცია არ არის დამოკიდებული გენოციდის ცნობა არ ცნობაზე და ვინ კონკრეტული ადამიანები ვინ როგორი იბრძოდა, ამაზე არ არის დამოკიდებული საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის ცნობა არ ცნობა. 40 წელია რუსეთი ცდილობს დაამტკიცოს რომ საქართველოს ქონდა პრობლემები საკუთარ მოსახლეობის უმცირესობებთან, ანუ ვითომ აფხაზებთან და ვითომ ოსებთან და საქართველო მათ უტარებდა გენოციდს და ეს ტყუილი, იჭმეოდა 2008 წლამდე. 2008 წლის მერე აღარ იჭმევა. და მით უმეტეს 26-ში 2026-ში ციკვინი იმაზე რომ მსგავსი ისტორიები რაღაცნაირად დააზიანებს ჩვენ ტერიტორიულ მთლიანობას ძალიან უგუნურია. საქართველო იქნება დეოკუპირებული, იმიტომ რომ არის ოკუპირებული. შესაბამისად მას აქვს არა მარტო უფლება, არამედ ვალდებულება საკუთარ ტერიტორიაზე აღადგინოს სახელმწიფო კონტროლი, მიუხედავად იმისა, დამტკიცდება თუ არ დამტკიცდება ოდესმე გენოციდი. მომავალ შეხვედრამდე.